Болнисхи инфраструктурული პროექტები გრძელდება. Თითქმის დასრულებულია ბოლნისის მეორე საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია, რომლის ღირებულებაც 550.000 ლარში ადგენს. Შენობა მთლიანად განახლდა. Პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობაც. Ქალაქ ბოლნისის ცენტრალურ ქუჩაზე ტროტუარების მოწყობის სამუშაოები გრძელდება. Ტენდერში გამარჯვებული კომპანია ამჟამად ახალი ფილების დაგებას ახორციელებს. პროექტით გაწერილი სამუშაოები უახლოეს პერიოდში დასრულდება. Სამუშაოები ტარდება ბოლნისის ისტორიულ გზებზე ქვაფენილი ეწყობა. Პროექტის ფარგლებში განხორციელდა საცხოვრებელი სახლების ღობეების კეთილმოწყობაც. Მიმდინარეობს შოთა რუსთაველის, ლადო ასათიანის და ფარნავაზ მეფის ქუჩების რეაბილიტაციაც. Სამუშაოები, რომელიც რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება, უახლოეს პერიოდში დასრულდება. გიორგი სააკაძის ქუჩაზე მოსახლეობის მოთხოვნით ამჟამად სანიაღვრე არხების რეაბილიტაციის პროექტი მიმდინარეობს. უხვინ ალექი ქუჩაზე მდებარე ისტორიული სახლების სარდაფების დაზიანებას იწვევდა, რაც საფრთხეს უქმნიდა მათ მდგომარეობას. პროექტის დასრულების შემდეგ აღნიშნული საკითხი მოსახლეობის დღის წესრიგში აღარ იქნება. ეგრეთ წოდებულ ძველ გერმანულ უბანში, კატრინ ფელდის უბანში დასასრულს უახლოვდება არსებული ქუჩების ქვაფენილით მოწყობის სარეაბილიტაციო სამუშაოები, ასევე დასასრულს უახლოვდება სოფელ რაჭის უბანში ასფალტით მოწყობის საგზაო სამუშაოები, დასრულდა მეორე ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები. აქტიურ ფაზაში არის სოფელ მამხუთის, სოფელ ტალავერის და სოფელ ძველი ქვეშის სამსოფლებში მიმავალი გზების საგზაო ინფრასტრუქტურა არის ესეც.